მისის რეგისტრაციის რეფორმა 2016 წელს დაიწყო და ის დღესაც წარმატებით მიმდინარეობს. 2020 წელს იუსტიციის სამინისტროს ინიციატივით განხორციელებული რეფორმების შედეგად კიდევ უფრო გამარტივდა მისის რეგისტრაცია, როგორც სპორადული, ისე სისტემური წესით, რომლის შედეგად პანდემიით გამოწვეული სირთულეების მიუხედავად ჩვენ შევძელით 2020 წლის 1 იანვრიდან დღემდე დაგვერეგისტრირებინა 200,000-მდე ჰექტარი ფართობის ბიწა, რამაც ჩვენი საკადასტრო დაფარულობა 43%-დან 67%-მდე გაზარდა. დღეს ვართ საგარეჯოში, სადაც მთავრობის მიერ განსაზღვრულ საირიგაციო არეალებში მიმდინარეობს მიწის სისტემური რეგისტრაცია. ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანი არის თვითმმართველობის ჩართულობა. მათი აქტიური ჩართულობის წყალობით ჩვენ შევძლებთ ეს პროცესი კიდევ უფრო სწრაფად და ეფექტიანად დავასრულოთ. აქვე მინდა ვისარგებლო შესაძლებლობები და ჩვენს მოსახლეობას ვთხოვო, რომ აქტიურად ჩაერთონ ამ პროცესში და ითანამშრომლონ ჩვენს წარმომადგენლებთან ველზე, რათა მათ მიაწოდონ უფრო ზუსტი ინფორმაცია, რომელსაც ჩვენ შევძლებთ ავსახოთ და დავარეგისტრიროთ მომავალში. მადლობა, მინდა გადავხადო მსოფლიო ბანკს და საჯარო რეისტს მიწის სისტემური რეგისტრაციის პროექტის ერთობლივი განხორციელებისთვის. პროექტს ახორციელებს მსოფლიო ბანკი. პროექტი მოიცავს ქალაქ საგარეჯოს, ყანდაურა ნინო წმინდას, წყაროსთავს, გიორგი წმინდას და აზერბაიჯანულ სოფლებს. ადგილობრივი თვითმმართველობა მაქსიმალურად არის ჩართული აღნიშნულ პროექტში და ეხმარება საჯარო რეესტრს. მოქალაქეებს შეუძლიათ დაუბრკოლებლივ მარტივად დაირეგისტრირონ საკუთარი მიწის ნაკვეთები.